Rompetrol წარმოადგენს საერთაშორისო ჯგუფ KMG International-ის მთავარ ბრენდს, რომელიც ყაზახეთის სახელმწიფო ნავთო კომპანია Gazmunay Gaz-ის მფლობელობაშია. Ისტორიულად Rompetrol-ი რუმინული კომპანია, რომელიც მარაგდება ევროპული უმაღლესი ხარისხის საწვავით. Rompetrol-ი სხვადასხვა ბიზნეს მიმართულებით ორი კონტინენტის 11 ქვეყანაში ოპერირებს და არის რეგიონის მნიშვნელოვანი აქტორი, ნამდვილი ენერგოხიდი ევროპასა და აზიას შორის. ჯგუფში დასაქმებულია თითქმის 6000-მდე თანამშრომელი. Rompetrol-ი არის უშრეტი ენერგიის წყარო, ინოვაციასა და ხარისხზე ორიენტირებული სანდო პარტნიორი, რომლის წარმატების საიდუმლო ნავთობ ინდუსტრიაში 4000 წლეულის განმავლობაში მოღვაწეობით დაგროვებული ექსპერტული ცოდნა და გამოცდილება. Rompetrol საქართველოს ერთადერთი საერთაშორისო კომპანია ქართულ ბაზარზე, რომელიც წარმოების სრულ ჯაჭვს ფლობს და იმავდროულად სტაბილურად მარაგდება თავისავე ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის მიერ. Კომპანია ფლობს და ამუშავებს რუმინეთში არსებულ ყველაზე დიდ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას პეტრომიდიას, რომელიც მდებარეობს რუმინეთის ქალაქ ნევოდარში, არის უმსხვილესი და ყველაზე თანამედროვე ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა შავი ზღვის რეგიონში და წარმოადგენს კომპანიის ყველაზე მსხვილ და საამაყო აქტივს. Misim scuil biugetiani modernizaciis programis meshobit, romelic 2012 წელს განხორციელდა. Karkhnis tsliuri tsarmadoba 5 milion tonamde gaizarda da karkhana regionshi ert-ert qolaze teknologiurat motsinave obyektat iktsa, romelic srulat sheesabameba evropuli standardebis motkhovnebs shromis, usaprtkhoebis, jamtelobisa da garemos datsvis sferoshi da aseve satsvavis evro 5 standardis shesabamisi tsarmoebis motkhovnas. Ჩვენს მფლობელობაში ასევე მეორე ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ვეგა, რომელიც სპეციალური ნავთობპროდუქტების მწარმოებელი და მომწოდებელი ქარხანაა. Rompetrol-ი ნავთობპროდუქტების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ექსპორტიორია საქართველოში. ჩვენ ასევე ვართ გადასახადების ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი გადამხდელი სახელმწიფო ბიუჯეტში. საქართველოს ბაზარზე 2005 წლიდან ოპერირებთ და დასაქმებული ყავს 800-ზე მეტი თანამშრომელი, სათა ოფისის პერსონალის, ნავთობაზებისა და ავტოგასამართ სადგურზე მომუშავე თანამშრომლების ჩათვლით. Rompetrol საქართველოს ბაზარზე ახდენს რუმინული საწვავის რეალიზაციას. დღემდე რუმინული საწვავი ევროპაში ერთ-ერთ ყველაზე უფრო ხარისხიან და სანდო პროდუქტად ითვლება. ევრო 5 სტანდარტის შესაბამისი ბენზინის და დიზელის საწვავი ტანკერებზე მიდიის პორტში, რუმინეთში იტვირთება და ბათუმში იგზავნება წინასწარ განსაზღვრული ყოველთვიული პროგრამის მიხედვით. დაახლოებით 2 დღიანი ცურვის შემდეგ საწვავი დანიშნულების პორტში, ბათუმში ჩამოდის. ჩამოტვირთვისთანავე პროდუქტი გადის ლაბორატორიულ შემოწმებას ბათუმის ნავთობტერმინალში, ქარხნის მიერ გაცემული ხარისხის სერტიფიკატის შესაბამისობით დასადგენად. პროდუქტის ნაწილი აქედან სარკინიზო ტრანსპორტით იგზავნება თბილისის ნავთობაზაზე, საიდანაც საწვავი ნაწილდება ავტოგასამართ სადგურებზე, მოთხოვნილი მოცულობებისა და გაყიდვების შესაბამისად. Logistikuri operatsiebi khortseldeba sakartvelos kanondeblobis, Gazmunay Gaz-es jgupis motkhovnilebebisa da rekomendatsiebis, agretve shromis usaptkhoebis da garemozdatsvis regulatsiebis shesabamisat. Rompetrol-is satsvavis brendi Epix-i spetsialuri teknologiebit chemushavebuli danamatebisa da aktiuri komponentebis tsqalobit itsavs zravas, uzrunqops imas, rom sarkvelebze, gamprkveobsa da tsilindrebze ar tsarmoiknas nadebi. Is amtsireb satsvavis mokhmarebas da zogadats zrdis zrafis efektob da gamartul mushaobas, rogorts zvel, asave akhal avtomobil მობილებზე. ძრავებზე ჩატარებული მრავალგზის ტესტების შედეგების მიხედვით დასტურდება ისიც, რომ ეფექსის საწვავი ამცირებს გამონაბოლქვს, რაც Rompetrol-ის საწვავს ეკომეგობრულ პროდუქტად აქცევს. თბილისის ნავთობბაზა წარმოადგენს Rompetrol საქართველოს საკუთარ ნავთობტერმინალს საქართველოს აღმოსავლეთ რეგიონში. ნავთობბაზის სრული რეკონსტრუქცია 2018 წელს დასრულდა. დამონტაჟდა ევროპული სტანდარტების 5 ახალი რეზერვუარი და ტერმინალის საერთო მოცულობა 10000 კუბური მეტრი შეადგინა. Მოეწყო ავტომატიზებული ხანძარსაწინააღმდეგო სისტემები თანამედროვე რადარებით. ასევე საწვავში დანამატის ჩათვირთვა სრულიად ავტომატიზებული გახდა, რათა მიღებული იქნას მაღალი ზუსტისა და ხარისხის ეფექსის საწვავი. კომპანია Rompetrol-ისთვის უმნიშვნელოვანეს მიმართულებას წარმოადგენს ხარისხის, ჯამთელობის, უსაფრთხოებისა და გარემოს დაცვის ხაზი. კომპანია სრულად პასუხობს ტექნოლოგიების განვითარების პარალელურად წარმოქმნადი საფრთხეების მინიმიზირების და გარემოზე ზემოქმედების შემცირების გამოწვევებს. ავტოგასამართი სადგურებისა და ნავთობაზების პერსონალს რეგულარულად უტარდება ტრენინგები შრომის უსაფრთხოებისა და გარემოს დაცვის თემებზე. მუდმივად კონტროლდება ხანძარსაწინააღმდეგო აღჭურვილობა და გარემოს დაცვისათვის განკუთვნილი მოწყობილობები. გასამართი სადგურები მარაგდება თანამედროვე ცეცხლსაქრობი მასალებით და საწვავის მასშტაბური დაღვრის შედეგების აღმოსაფხვრელი ინვენტარით. კომპანიამ გასულ წლებში მნიშვნელოვანი პროექტი წამოიწყო. კერძოდ 38 ავტოგასამართ სადგურზე მიწისქვეშ დამონტაჟდა დაბინძურებული წყლების თანამედროვე ევროპული სტანდარტის სეპარატორები. პროექტით 2021 წლის ბოლომდე გათვალისწინებულია კიდევ 11 სადგურის აღჭურვა.
Compania ucoe mervec elia inarciunebs usaptoiobisa da managementis saetashorisos ISO standardi certificatebs. Romelta resertificireba qovelcliurat xdeba magali kvalifikatsiis mkone evropuli auditoruli kompaniis mier. Rompetrol Sakartvelos kseli mteli kveqnis mashtabit aertianebs 85 avtogasamart sadgurs. Rompetrol tsnobilia kartveli momkvarebilistvis rogorc magali kharizkhis euro 5 standardis shesabamisi satsavis importiori da realizatori kompania. Rompetrol Sakartvelo qovelgiurat 35000-amde momkvarebels emsakhureba. Ჩვენი ავტოგასამართი სადგურები აღჭურვილია მსოფლიოს წამყვანი ბრენდის Token გამშვების სვეტებით, რომელიც ცნობილია თავისი დოზირების სიზუსტით და მაღალი ხარისხის კომპლექტაციით. საწვავის ხარსაღრიცხვის სისტემა მთლიანად კომპიუტერიზირებულია და კონტროლდება ციფრულად. საწვავის ჩამსმელი სისტემის ყველა სვეტი მოწმდება შესაბამისი სახელმწიფო სამსახურის მიერ, მათ გამართულ მუშაობაზე და დოზირების სიზუსტეზე. Და აქსევე ილუქება სპეციალური ლუქით, რაც დანადგარისა და მადოზირებელი მექანიზმის გამართული მუშაობის გარანტიაა. Ჩვენ მუდმივად ვატარებთ სპეციალურ ღონისძიებებს ქსელის ოპერაციების და მომსახურების დონის ასამაღლებლად. Საწვავის ხარისხს რაც შეეხება, საწვავის ხარისხის კონტროლის კუთხით კომპანია ახორციელებს სპეციალურად შემუშავებულ პროგრამას, რომელსაც ასრულებს სოფლიოში წამყვანი ინსპექტორების კომპანია. Საწვავის ხარისხი მოწმდება პროდუქტის ტრანსპორტირების ყველა ეტაპზე, მათ შორის ავტოგასამართ სადგურზეც. Ბევრი ჩვენთაგანი მრავალი წელია მუშაობს რომპეტროლ საქართველოში. Ჩვენ ბევრ ჩვენს მომხმარებელს სახელებითაც კი ვიცნობთ და საერთოდ ადამიანური ურთიერთობები ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, რადგანაც მთელი ჩვენი საქმიანობა სწორედ დგას სწორედ ასეთ ერთგულ მომხმარებელზე და მათ მიერ ჩვენი ბრენდის დაფასებაზე. Საცალო გაყიდვების გარდა რომპეტროლი ახორციელებს საბითუმო ვაჭრობას თბილისის ნავთობაზისა და ბათუმის ტერმინალში არსებული ნავთობაზის მეშვეობით. რომპეტროლი სთავაზობს კორპორატიულ მომხმარებლებს შიდა ბაზებს, რაც მოიაზრებს საწვავის 16, 9 და 5 კუბური მეტრის მოცულობის ცისტერნის განთავსებას მომხმარებელი კომპანიის კუთვნილ ტერიტორიაზე. Კომპანია სთავაზობს მომხმარებელს ასევე კორპორატიულ პროდუქტს Fill & Go-ს, რომელიც საშუალებას აძლევს მომხმარებელს სრულყოფილად მართოს ავტოპარკი, განახორციელოს საწვავის შეძენისა და მოხმარების მონიტორინგი ონლაინ რეჟიმში. ის მოიცავს Fill & Go მარტივ რგოლს, ელექტრონულ მოწყობილობას, რომელიც მაგრდება ავტომობილის საწვავის ავზის ყელზე, და Fill & Go ბიზნეს ბარათს, რომელიც სატრანსპორტო საშუალების იდენტიფიცირების საშუალებას იძლევა ავტოგასამართ სადგურზე და რომელიც მოიცავს სრულ ინფორმაციას მფლობელი კომპანიისა და ავტომობილის შესახებ. Რაც შეეხება საცალო მომხმარებლებისთვის განკუთვნილ პროდუქტს რომპეტროლ ქარტს, ეს არის ფასდაკლების ბარათი, რომელიც მოხმარებული საწვავის შესაბამისად ითვალისწინებს მზარდ ფასდაკლებას ყოველ ლიტრ საწვავზე. დასასრულს შეგვიძლია ვთქვათ, რომ რომპეტროლ საქართველო მტკიცედ არის ორიენტირებული ზრდასა და განვითარებაზე, მუდმივად მაღალი ხარისხის პროდუქტებისა და სერვისის მიწოდების პარალელურად. გეგმავთ ჩვენი მომხმარებლების ახალისება სხვადასხვა საინტერესო აქციებით და აქტივობებით. Და იმედი გვაქვს, შევძლებთ ამით ჩვენი მომხმარებლებისთვის ერთგვარი მადლობის გადახდას იმ ერთგულებისთვის, რასაც ჩვენი კომპანიის და ბრენდის მიმართ გამოხატავენ.